წარსულის ნისლებში გახვეული კოლხური ზეპირსიტყვიერების მარგალიტების ძიება. გადაცემათა ახალი ციკლი ზალ ჯალაღონიას ავტორობით. ყოველ ოთხშაბათს, შაბათს და კვირას. კოლხური ეთნოგრაფიული ვარიაციები. ქართულ დილაში. 9:30-ზე. მეგრელი უძველეს დროში და დღესაც ყოველთვის დიდ ყურადღებას უთმობს თავისი სახლკარის სილამაზეს. ეს თავისებურება აისახება როგორც საცხოვრებელ სახლზე, ასევე მის ეზოკარზე. ეზოს კიდევ უფრო განსაკუთრებული დატვირთვა ჰქონდა, თუმცა დღევანდელ გადაცემაში მიმოვიხილავთ მხოლოდ საცხოვრებელ სახლს. მეგრელს ეზოს შუაგულში ედგა ოდა უდე, ოდა სახლი. ბოკონებზე შემდგარი, დიდი ფიცრული სახლი კარფანჯრებითა და ბუხრით. ოდა სიტყვა თურქულ ნასესხობად მიიჩნევა, თუმცა არც ის არის გამორიცხული ის ფთვაება ოდისგანაც მომდინარეობდეს. ეს მოსაზრება არ არგუმენტებს მოითხოვს და ამიტომაც ჩვენ მხოლოდ ვარაუდს გამოვთქვამთ. ისეთ საკითხის სიღრმეში თუ ჩავალთ, თავდაპირველად მეგრულ ოდას არ ერქვა ოდა. მეგრელები ამ ტიპის სახლს მაკდორას ეძახოდნენ. ეს ფაქტობრივად სასტუმრო სახლია. ხშირად მასზე ოდა სარაიასაც იტყოდნენ, ანუ სახლ სასახლე, სადაც სტუმარს დააბინავებდნენ ხოლმე. იგი ხშირად ორთვლიანი, ორი ფანჯრით და ერთი გარეთა კარით. სახლი კარგად გამოთლილი ფიცრებისგან არის შეკრული. აქვს ხარატული რიკულები, ლამაზად გამოყვანილი ხარატული თაღედები. დროის გასვლის შემდეგ გვიანდელი ოდა უფრო მრავალფეროვანი და დიდრული გახდა. დაემატა რამდენიმე ოთახი, რომელსაც სენა ეწოდებოდა. ოდა სახლი, ანუ პირველობაში გვაქვს თავდაპირველი მაკდორი, გადახურული იყო ყავრით, ისლი. სულ გვიანდელ პერიოდში კი ის უმთავრესად გადახურული გახდათ კრამიტით. თუ თავდაპირველად მაკდორა სასტუმროდ იყო განკუთვნილი, შემდეგ ოდაში ერთი თვალი სასტუმროდ გამოყვეს. სხვა ოთახებში თვითონ მოთავსდნენ დიდ დარბაზული ტიპის მისაღებიც ჰქონდათ. მის უკან სასადილო ოთახი, ხოლო გვერდებზე უფრო სასტუმრო, სასვენი ოთახია. ორ შედარებით უკანა და მცირე ოთახებში თვითონ ცხოვრობენ. ასე აგვიწერს მკვლევარი გივი ელიავა. მეგრულ ოდას შესასვლელი ზოგს წინ ჰქონდა, ზოგსაც გვერდულად. თუ დავაკვირდებით, მეგრული ოდას უფრო ხშირად შესასვლელი და საფეხური იბე გვერდიდან აქვს. იმერულ ოდას კი უფრო ხშირად წინიდან, თუმცა ეს ორივე ფორმა მეგრულ ოდასთან მიმართებით ირევა. ჩვენი აზრით მაკდორამდე იმერული ოდა არც არსებობდა. ის მაკდორის ერთ-ერთ ვარიანტად გვესახება. სამეგრელოში ამ ტიპის მაკდორების გარდა გავრცელებული იყო კიდევ რამდენიმე სახის ნაგებობა. ასეთია ფაცხა, ისირიშ ფაცხა, ანუ ისლის ფაცხა, კუჭულია ფაცხა, რომელსაც თავი მოყანილი ჰქონდა. კონწოლია ფაცხაც ასეთივე გახდათ, ოდნავ აწოწილი და მოყანილი, წვეროკინა თავი. იყო ასევე ოდაჩხირე ფაცხა, საგანგებო ქოხი, შესაბოლი ხორცისა და ყველისათვის, ცეცხლის შესანთებად, რომელსაც ოფურკოლსაც ეძახდნენ. ფაცხა ძირითადად გადახურული იყო ჩალით ან ისლით. ასევე გამოიყენებოდა ხობზი, იელის მსგავსი მარამწვანე ბუჩქი, ველური შქერი. ლექსიკოგრაფ ალიო ქობალიას აზრით, ასეთი ფაცხა მეტად გამძლეა და მისგან მოწნული ფაცხა საუკუნეებს უძლებს. იყო ასევე პიტაფიცარა და ჯარგვალი. მათ შორის არსებითი განსხვავება არც შეიმჩნევა. იყო ასევე განიშ უდე და ათაბოგი. ჯარგვალი მრგვალი და უწახნაგებელი მორებისგან გაკეთებული სახლი, ქოხლი. რაც შეეხება ათაბოგს, ეს ნაგებობა საკმაოდ საინტერესო და უძველესი ჩანს. მას გივი ელიევა თავის ნაშრომში საინტერესო დახასიათებს. საკმაოდ მოზრდილი ჯარგვალა ან პიტაფიცარა სახლია. ბოძების სიმაღლეზე ასვლა ხდება ხვეული კიბით, რაც ადგილობრივი ხელოსნების მიერ ხისგანაა დამზადებული. ათაბოგის სიმაღლე საფუძვლიდან ოთახის იატაკამდე ხშირად 5-6 მეტრზე მეტი იყო. აქ ამ ადგილებში მცხოვრებ მოსახლის ოჯახი ღამე ადიოდა დასაძინებლად. ჭაობიან ადგილებში კოღოები თავს აბეზრებდა და არ აძინებდა ქოხებში ხალხს, ამიტომ ათაბოგს მართავდნენ საცხოვრებლად. ეს ძალიან საინტერესო საცხოვრებელი სახლის უძველესი ფორმაა. ჩვენ ასევე დავამატებთ, რომ ათაბოგის ტიპის სახლები ან მასთან მიმსგავსებულნი ლაზეთშიც ხვდება. როგორც ჩანს, ის საერთო ოლხური ნაგებობა ყოფილა, რომელსაც სხვა ყველაფერთან ერთად სადარაჯო, სათვალთვალო ფუნქციაც თან ერთვოდა.